ერთი-ორი, სამი, ერთი-ორი, სამი, იმედი ყველაფერი გადისმის. დიახ, ვიდეოც აჩვენებს, ყველაფერი კარგად არის, მე მგონი. სავარაუდოდ. მოგესალმებით, ძიბას მეგობრებო, და ჩვენ კვლავ Banner Lord-ში ვართ, უბრალოდ Mountain Blade, Banner Lord, Mountain Blade Orchi, Banner Lord-ში. დავა კონკრეტოთ რა ესე. მოგალეთ, ბოლო ვიდეო, ვისაც გახსოვთ და ვინც უყურებდით, დაგვეკრაშა, ვიდეო რა თამაში დაიკრაშა და ნუ შეწადა ვიდეო. იყო ეგეთ სიტუაცია, როდესაც აიქიდან რაღაც ეგეთ ვიყავით რა და დიდი ჯარი მოდიოდა. ნუ ჩვენ გავიქეცით მე სიბირში დავიმარეთ, ჯარმა აუარა სიბირის გვერდი და გააგრძელა გზა იქეთ. იმაშებოდა, რაღაც რაღაც მიდიოდა. და ნუ მე წამოვედით ჩვენ აქეთკენ, ამ ქალაქისაკენ. თქვი კიდე წინა ვიდეოში რომ ამ ქალაქის აღება მინდა მეთქი. ო და თან კიდე ხალხიც მოგვემატა. 1073 ვართ უკვე როგორც ხედავთ. შემოვარტყით ალღა ბოლო-ბოლო აქან, მინდა ვცადო ერთი დიდი გრანდიოზული ჩანაფიქრი, ამათ რა უნდა 7000 მოგცემთო თუ ფაფენს განთავისუფლებ. ფაფენი ვინ არის თუ ვიცოდე. არ ვიცი. ვინ იყო? ფ ხო, ფ. ახლა მინდა გამოიცა. ფ ფ ილს ტორგია ყოფილა. არაფერი არ მოგივა იჯექი. ჩვენ ნომი გაგჩემთან. მოგლედ. მინდა ჩავატარო ერთი ისეთი ექსპერიმენტი და თქვენც ამ ექსპერიმენტის მონსტრები გახდებით. მოგლედ, ახლა ჩვენ გვაქვს აქ ორი ბაშენია საშტურმო კოშკურა, ორი კოშკურა გვაქვს, რომლებითაც კედლებზე გადავდივართ. ტარანი არ გავაკეთე სპეციალურად, იმიტომ რომ როდესაც ტარანს აკეთებ, პლანური ინტელექტი აი აქ კარებთან, აი აქ, ხო? აი აქ აყენებს ჯარს. და ჩვენ ახლა ეგ არ გვაწყობს. ტარანს როცა არაკეთებ, აქ ჯარი არ ადგას იტოქში და ზირთად კედლებზე არიან. ამიტომ იმ ჩანაფიქრს რაც მე მაქვს ჩაფიქრებული, მე არ მაწყობს რომ აქ იყოს ჯარი. ჩანაფიქრს რაც შეეხება დავარქვათ ესეთი ოპერაცია ტროას ცხენი რა, ანუ ყველაზე ხარ, ესე იგი აქედან ჯარი ხო უტევს და ამ დროს ვიღაცა უნდა ზურგიდან შეიპაროს და იმასთანაც ჩაატაროს იმ მთელი დივერსიული ქმედებები და ზურგიდან დაარტყას ყველაზე ხარ, იმიტომ რომ აი მე როგორ დავათვალიერე აქ არის ისა უკან არის სულღია. გამიგეთ? ხო და სათხარო წყალში სხვა პერსონაჟები არ მიყვებიან, ანუ ჯარისკაცები და რაღაცეები არ მოყვებიან და რო ეტყვი. მაგრამ ცეთემა რო თვითონ მთავარ გმირს მგ მთავარი გმირი შეუძლია წყალში მოძრაობა. დაჟეზვაც რო იყოს. იმ კოტებამდე წყალზე კი არ მაქვს საუბარი. ო პროსტა ცურვა არის ის, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია ჩავთვალოთ რომ შეცურეს ნავით დივერსანტებმა, ზურგიდან შემოვარეს პტრის ქალაქს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ესე იგი, ახლა მომენტისათვის ჩვენ აქ დარჩენილი გვაქვს ეს ერთი ბალისტა ასაფეთქებელი. დავცადოთ აბა თუ ააფეთქეს. სანამ ოპა, საღოლ. აჰა, ყველა ბალისტა და რაღაცა ჯანდაბა მოუხსენით ამათ. ჩემი ჯარს ვეღარ დამიხოცავენ იმდეს ყოველ შემთხვევაში და თან მოკლედ დავიწყოთ ახლა მეგობრებო იერიში და ნახოთ რა გამოგვივა. აპახე. так, окей. იმედია ყველაფერი კარგად იქნება. დავედით. და აი მეგობრებო ბრძოლის ველი, როგორც ხედავთ, ხედავთ. так, ჩემ ჩანაფიქს ახლა ვერ გაჩვენებთ, იმიტომ რომ ჯერ სანამ ჯარს არ დაალაგებ, ვერაფერს ვერ შვები. რაც შეეხება ახლა ამ ყველაფერს, მაგ უბრალოდ ჩანაფიქსში ის რომ ამათ პროსტა ვუთხრა გაიფან
ვწნონ და ყველანი დავწიო უკან, მანამ სანამ მე ჩავატარებ იმ ჩემს operations into the order. Mounted on soldiers! Forward! აი ესე რა. აი ეგრე რა, გადმოდით რა ბიჭო. Так, хорошо. სა ახლა უკვე პრინციპში შეგვიძლავს გავუშვათ და დანარჩენს გზადაგზა აგიხსნით მეგობრებო ჩვენს მზაკურულ ჩანაფიქს ტროას ცხენი. Okay. Let's go guys. Ну, იმედი არის, იმედი გვაქვს რომ არ გაჭედავს, არ აჰა, გაჭედა უკვე, მალადეც, მალოთ. აღარ გაჭედა. Так, короче. Стоп. Стоп, стоп, стоп. Эхла, ესე იგი, მოდით უცებ გეტყვით რა ხდება. მე მინდა, მეგობრებო, აი როგორც ხედავთ, აი აქედან ესე შემოვულით. ან აი так. მოიცადე ბიჭო. აქედან რა თქმა უნდა ვერაფერსაც ვერ შემოვუვლით. აქედან იმენა მიუდგომელი არის ეს ყველაფერი. ო, აქ ისაც აქ თავზებოდი სტადიონი. так, ანუ აქედან. ო, აქ უყურე, როგორ გამოსასვლელია. აქეთ მე გეტყვით კანალიზაცია გამოდის ალბათ. ნარა, კაროჩე, აქ ვერაფერს ვერ იზავ. რაც კიდე გაწიე, გამოწიე ყველა ვარიანტში, ანუ აქედან მოგვიწევს, ხო? აქედან არის იოლი ჩასასვლელი, აი ეს ჩადიხარ, ჩადიხარ. აი აქ დაჟე უყურეთ. არის შესასვლელი დატოვებული, მაგრამ აქ დაანგრეულია და ვერ ახვალ. სამაგიეროდ აქეთ აქვს პორტი და პორტი სრულიად თავისუფალი და თავი ღია არის, მეგობრებო. აი ასე შეგიძლია შეხვიდე და აჭრა პირდაპირ კარებთან და გაუღო შენს ჯარს კარები. ნუ ეხლა ესენი ჯერ აქ არიან, ესენი ეხლა პოზიციებზე განაწილდებიან. აქ სიცარიელი იქნება წესით, როდესაც ტარანს არ აკეთებ. ოკეი. ესე იგი, ხარ ას ვიზავთ ჩვენამ. თავატანემ. Make a shield wall. ჩვენ ეხლა ჯერ რას ვიზავთ, იცით? Cavalry, everyone. ამათ ყველას ცოტა უფრო უკან გადავიყვან ტყეში, აი ესე. მეცა პაუზა მოხსნა. იქეთ გადავიყვან ამათ ყველას. და loose formation. ესე. ოპა, ნახე, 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 დაგვაწია, საიდან დაგვაწიეს, ბიჭო? Так, всё, აქ ბიჭებმა დაძრეს ესა. კაი, ნუ ვიღაც ვიღაცების სიცოცხლით გარიცხვა მოგვიწევს, რას ვიზავთ. მაგრამ ზატო, ო, აბა გაი დავინახეთ შემიტო. так, აბა გაი თოფით არის, რა თქმა უნდა. так, ეს ჩვენი ძირითადი დამრტყმელი ძალა იქ. შენა აბა გაი, რომელ ჯარში? კავალერიაში ხარ? так, კავალერიაშია, კი ბატონო. სილვინდი ცაქარი. ნადია ცაქარი, თუ ნადეა. მეოთხე ცოლი სად არის, ბიჭო? აი ხარ დაკრაშო ჩემ. ძაღლშველები ყარ დაკრაშო, ბიჭო. ეს ნოგანია. так, короче, ვეღარ ვიპოვე ჩემი მეოთხე ცოლი. ოკეი. წავედი მე. так, დაიც აწავედი ბიჭო. ამებნია გზა. ვაგულ ტყეში ვართ. хорошо. так, ესენი აქ იქნებიან ჯერჯერობით. ну, იქ
იმედი ვიქონიოთ რომ ძალიან დიდი დანაკარგები არ გვექნება სანამ მე მოვული. პატაშორის რომ გაჩვენოთ ეს თოფი როგორ ისვრის თესასული იარაღები მოდი გავა დავამატე აქ ოხ შენი აი ხო так хорошо თავედი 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 ექვსი კაცი მოგვიკლეს, ჩვენ ერთი მოუკალით, მაგრამ იმედია. იმედია. მოკლედ წავედით ახლა ჩვენ შევალთ ესე წყალში. ჩავთვალოთ ახლა ზოგი ტრის ჩეთერი ხარო, მაგრამ ჩეთერობა არ არის, რატო? არ არის გათვალისწინებული ახლა აქ იმის თუ ნავი შევიდეს და რაღაცა და ვთქვით, შემოვარა ნავით. კაი, კაროჩე ახლა მე წავალ. იქამდე და ნახოთ რა მოხდება. ო ა ჯერ რვა კაცი დაგვი ა კარგად მუშაობენ მაგათი შოთლახები შვილდეს შვილდოსს შვილდოსნები კარგად მუშაობენ ხო იცით თქვენ კარგად ხა так აუ არა გავდივართ კაი დავაი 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 Make a shield wall. Loose formation. Movedit, movedit, movedit. Movedit, მეგობრებო. მედია, ყველაფერი მუშაობს, მაგრამ ახან იმბოგება ხოლმე. Так. Моди გადავხედოთ ახლა ჯერ რა ხდება აქა. Так. Ну, როგორც თქვი, კარებთან არავინ არ არის. არიან აი აქ ყველანი. და მომენტისათვის ერთი მოუკალეთ ჩვენ და სამი დავუჭერით, იმათმა 8 მოგვიკლეს. რაც ძალიან ცუდია. მარა, ну, არა უშავს. ვარდი უეკლოდ ვის მოუკრეფია. როგორც სიტყვიან. ჩვენ ბიჭები აქ არიან ხო ძირითადად. ო ეს ის ნორა გაიჩითა. ოკეი. хорошо. ესე იგი, ჩვენ რა შვებით ახლა? უნდა მივაჭრათ პირდაპირ. უნდა მივაჭრათ პირდაპირ. კარებში და შევواردეთ უნდა იქ. ხენი აი მაგისტვის არის საჭირო რომ სტრაფად გადაიარო აქ ყველაფერი. თორე წარმოგიდგენიათ ახლა აქ რომ ეხა ჩვენ ჩავსაფრდებით აქა. ოპა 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 დავაი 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 შეასწარი ძმა. სიო შევასწარით. დავა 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 ოპა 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 კარგი იყო პირველი მოულოდნელი შემოვაფეთეთ. სიო ეხლა ზემოთ ავიდეთ. შენი დედავატირე მე ბიჭო რამდენი მირტყამბოზო და ეხლა შემდეგ ეხლა უყურეთ რა ხდება მეგობრებო ეხლა ჰ ეხლა ვართ ჩასაფრებულები და ვცდილობთ ჩვენ სასარგებლოდ გადავიტანოთ ის ყველაფერი რაც აქამდე
ტყუებს ის არის ახლა ისეთი ტყუები, რამდენიმე ნაირი ტყუები იყიდება, რა ერთი ისეთი, რომელიც მოხვედრისას სკდებასავით რა და ეს უფრო უკეთესია დემეიჯისათვის, რა თქმა უნდა. ეს სასრული არაღი მუშაობს როგორც ანუ არბალეტი რა, არბალეტის პონტში არის. მაგრამ რა თქმა უნდა უფრო ოპა, იქ ჩვენი ისინი ქვებს უშენენ. აქედან შეიძლება მოგვარდგნენ კიდე. ოპა, ოპა, რამდენი კაცი. ოპა, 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 ოპა. ამეთქი, არ შემეხო. ოი. არ შემეხოთ თქვენი. ილია ვარ. მოდის, მოდის. მოდი. ვე. ოპა, ოპა, ოპა. ეს დაუბრონელი იყო და ეგრევე გაიტრუპა პირველივე დარტყმით. так ჩვენიერია, ერთი მოკდა, ერთი დაინოკა და კიდე დანარჩენები დაიჭრნენ. ჩვენიერია, უკვე რამდენი დაჭერით და მოუკალით, ხედავთ. აი ესე მეთოდურად თავარია დუხზე დავაგდოთ, ანუ რო შეეშინდებათ უკვე გაიქცევიან ნელ-ნელა. აი ესენი უკვე გარბიან აშკარად. იმედია ჩემთან არ მორბიან. აჰა, კიდე გაიქცნენ. აი ესე უნდა. უნდა გავაქციოთ, აი ესე ნება-ნება. ვაკერტი ის ყოფილა შუა გზაში, ის დავკალეთ. თან აქ ქვემოთ სათულზე არის ისრების და ანუ ტყვიაწამლის სასაღები ადგილი, ესე რომ წესით არც ტყვიაწამალი უნდა გაგვიჭირდეს. შევსება ტყვიაწამლის მარაგების, რა იყო იქაც. ისეთი ბოლია, რომ კი ვეღარ ვხედავ. ფენიერალო, სამი კაცი გავიმსტუმრეთ. 31-ია უკვე. 20 კაცით მეც. ორი კაცი. ფენიერია. ფენიერია, ფენიერია. აჰა. ის ორი გაიქცნენ. კიდე ერთი მკვდარი. ჩვენ რასაც არ გვეჩქარება, მთავარია რომ ოპა. უფრთხილდები მეთქი ჩემ ჯანმრთელობას მეთქი და მოდი აბა. მოდი, ჩემ მოდი ხარ, მოდი, მოდი. შე ბოზო. ოპა, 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 ოპა. ეს კამიკაძე მოდის აქ. აი შენი გიაურო. აი შევავსოთ ტყვიაწამლები, გადასარევი. და
დაწყნარდი შენ მან დამიწყნარდი ძმაო. აი კედელი ეფარება ძე დააფეთქებ. მოიცა მოიცა მიგროვდნენ მიგროვდნენ. ერთი კაცი მოვკალი მარტო. მე რა არავშავს, ეგაც საქმეა. так ერთი მკვდარი ერთი და დაზიანებული შეშინებულები გარბიან ახალი ნაკადი მიდის საზარბაზნე ხორცი მშვენიერია ой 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 შენი დე დავატირე. ვაი, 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 ვაი. ურა წვიტა ჩემი კაინიკა. აი მას აქვია წვიტა რა. იმენა წვიტა და მე ოხ შენდენ. ვაი, ვაი, ვაი. Опа. Айт. Оди. Ой, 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 исребзе арават. Айца гадатено зма. Непай. Карги иго. არემ გამეცან თავიდან დარარიდან დაირაირად დარირა ოჰო კარგი იყო მოდი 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 შენგელის შენგელის ჩემი ცული მოდი ოჰო გარბიან გარბიან ახლები ახალი ჯარი მირბის так ეს შეტევაც მოვიგერიეთ 55 ოპა ოპა დამინახა დამინახა მშვილდოსანმა საიდანღაც ეხლა ვერ მოვკალთ ვერავინ მაგრამ დავაზიანეთ ურომენე მოდი ახა, მოდი. მოდი შენ. მოდი ბიჭო. მოდი. ოხო, ოხო, ოხო. You bastard. დავალაგე რასაც ხი. მოდი. აი, უი, უშენა და ამის ყია. და, გადავტენოთ, გადავტენოთ. დავწუხაროთ. აი. აბა კიდე ვინ არის? მზად ყოფნ. რასაყვარელი ხარ ჩემი. ო შენგენაც ხარ. так. пока. შვილდოსან. так. так
აა გაქვს გაიქეცით თუ ჯერ არა ერთი გაიქცა შეშინდა ჰაჰა 30 გაქცეული აქვს 30 დაჭრილი 68 ჩვენი დანაკარგები სხვათა შორის არ მატულობს всё კიდე ერთი გავაქციეთ 2 გაიქცა 3 4 5 6 ნახე ბიჭო რალაჩრები არიან ახლა 30 გაქცეული უნდა გაიზარდოს წესით თუ ჩემთან მორბიან ეს ჩემისები так ძმებს ვენაცვალე აუ მათ ხო ის წვიდეთ გადაწენი ბრატ Form a shield wall! Stand apart! Stand apart! Oh, I don't care! Oof! Garbian, let's see. Garbian! დოსაინ დავაგდოთ რომ ჩვენ ბიჭებს არ გაარტყან ცერათითში. თუდია რომ ძან ჯამშელობა ძალიან დამიგდეს ამ ო მირმი მიდის ახალი საზარბაზნე ხორცი მირბის რაჯობია მიდით მოგროვდით იქ. ვაიმე. ვინ დამინახა მე მაგის. კარგი იყო. რაღაც ხმა გავიგე რომ თითქოს ვიღაცა მოდიოდა. არა. ოპა. ბოზო ვე დე დავატირე შენია ოკეი რაღაც ვიზავთ ახლა ეს ვიზე გადმოვიერთეთ ბიჭო როგორ იმას მიქნეს აზე ხარ თელი ჩემი ჩანაფიქრი ჩაიშალა ახლა ხო ვიცი ეგრე არ მინდა იცი მე ვინ მინდა იცი მე ვინ მინდა ვმართო თუ გამოვიდა აი სოფია იყო მე მინდა აბაგაი. დავაი აბაგაი. წავედით. Shield forward! ოპა, მოკლედ, ამოვიდა ჩვენი აბაგაიც. და ნახოთ ახლა როგორ მივახცევთ. უცხენოდ იქამდე ცული გვაქვს თოფი გვაქვს და თურამე ესეც გვაქვს ეცა კაი ესე წავიდეთ იმედია გზაში ამასობაში 15 ყავს ჩვენ დაღუპული 13 დაჭერილი იმათ ისევ 79 მე მგონი მეტი არც მოუკლია არავის არავინ ჩვენებს დასაც ხოცავ მე 99 კაცი მოუკალი ეხლა აბაგაი გახსნის სეზონს ნადირობის
Так. Хорошо. Хорошо, хорошо, хорошо. Ուշեն գենացալի աբագայի Ույլատ կի არ არის չեմի ցոլի աբագայի Адаптен отакве შედარებით უფრო ფრთხილად ვიქნები, იმიტომ რომ ეს მე ვარ აქა? არა, ჩემი იარაღი და რამე არ გდია, ხო? Run, run. Ой, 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 ой. Шенгенна, что я сулю про маград утхос, мне гони, чем я кай, Николай. Я умне бесу про маград утхос. Вот яка. Моди, я бабу, моди, я говорю, тараки, моди, я кач. Моди, я кач, чем и бичо. Так, кай. Когда ты не? Давай крах ты ба. Каргико. Шекреба. Ну. Опа, опа, опа. Дитхан сурвача момзадели როა დიтхан. მე მგონი უფრო მაგრად უთხოს, кайგე. ეგრევე ათავებინებს იქვე სულს. Так. 37 აბაგაი მოკი 22 კაცი გატორუპა საღო აბაგაი ტყუილად კი არ ახარ ჩემი ცოლი აბაგაი დავაი ქმარი დაგიჭრეს იძიე შური იძიე ეგაც დავაგდოთ, რა თქმა უნდა. აა. ვინმე ხო არ მოდის აქ? მოდი, მოდი. გავა პეშუაზე საზამთროსავით. და კარგი. ეგაც ენგრე. ორი დაიღუპა. ერთი დაშავდა. ოპა, ორი დაიღუპა, ორი დაშავდა, მშვენიერია. ერთი დაიღუპა გაქცეული სამწუხაროდ. მაგრამ ზატო კიდე მიყვნენ ხვებიც, აჰა. თავარია შეაშინო ეს დამპლები.
Так, 17 твоя дакуча. Опа, опа, опа. Вахше не дедават или. Опа, опа, опа. Опа, джера, мера. Опа. Води. Капо. Сарол. Моца, моца, моца. Odijaka. Come on. Come on, modijaka. Kadao ten odajca, tamo ludit. Modis, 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 modis. I'm taking you down. Mara gego našena. Мэй, лай, ткэни сисхли давли еме, ткэни сисхли. Опа, ахали сазарбазны хорци гарбис, залиян кайя. Танам иман ация дамимизна дамбави ки гавухрите. Опа, опа, опа. Моди. Ме грзели мак упро змао, мод давато лоте. Рахтеба, гарби харт, бичо, ар гарби харт. Эй, мемесур я не сбозыб. Так. Арда гуадгене зурги, да? Имена омигуак цма. Кедел све паре бит. Формуза шумеди гаци. Та-та-та-та. А, метки! Опа, опа, опа! Уахшень! А, метки! Ну ага, да, я его заметил, что я дам услит. Мадве чага грилип. Опа. Не задра морбиха, джегле хучашена, ха. Швениерия! Швениерия, мегобрево! Опа! Товария дистанция, да?
დიდი გრძელი ხო იცით რაც მე უფრო მალე დაგინახე მე უფრო მალე დაგინახე დაზიანებები მივაყენეთ, დაზიანებები, მაგრამ ვერ მოვკალით ჯერ ვერავინ. დაბჭა 19 თქვია. ეგა, გაიქცნენ? ვერ გაიქცნენ? არა, უშავს მალე გაიქცევია. ყრია იარაღები აქა. სულო და გულო. აუ, ეგრეც ვიცოდი რა. ხედავს ვიღაც. შენა, ჩვენი ძმა. გადარჩა? შენი დედავატი. აზი ხარ ბიჭო? სად დაგენძრა? მიგენძრა? კარგი იყო. და გაბა რა ხდება? კიდე ხართ ჩუბის ხასიათზე, 154 დანაკარგი აქვს. ვა! ვიღაცა მოასწრო, ის არის გამარტყა. ოპა! სახეში გავაწანი ეგრევე. ოპა! ოპა, ოპა, ოპა. მოდი, მოდი. მოდი, აბა, მოდი, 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 აკავალ, მოდი. ლაჩარო შენ, ლაჩარო. так, უნდა ჩავიდე ახლა მე ის უნდა. ტყუები მაქაც აღები. ოპა. ოპ, ოპ, ოპ. ოპ. დაი რა რა რა. ნანანი ნანანი. ოპა, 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 ოპა. Run while you can. ტყუიტა ჩემი. ოპა, მოდია. ოპა, ოპა, ოპა. ჩამოაპო. იმენა ჩამოათალა შაურმასავით. ანუ ის შეცდომები რაც ახლა წეღან დაუში მე ვიყავი ამოსული ახლა აბა გაიზე გავითვალისწინე და ხედავ რა მაგრამ მივდივართ. წეღან აქ რომ მოვედი ლამის უკვე ეგრევე ნახევარი სიცოცხლე აღარ მქონდა. როგორ უნდა ამეცილებინა ახლა იქაბლი? ეგ არის.
Egari. No, nabídli bychom, aby mesmi jsme mohli stědat z toho. Tak. Ještě mohl uletit a zjistit, nebyli. Vlastně jara peri. Nasrali gava půjčet trojlata. Tak. Tak. Այս բլոմատարի են, ոա, չվեն ու առապես խալխսարով կարգավ, թազրզ է մոտի գա, այդ ամա գրեբի վարդի չէ, եկ վիղացա դամ մի նախայքի դա, իդեա, ակ հարավին աղարարի կացով ամիս գարդա, Աղարձ է գաղարարի, հէ Այկ Այկ արիս Այս խալխի գույկ Եխարոշեվա ճանջղար է ծոտա Եգր է Չվենի էրիա, իդեալնո, գամաստուրաբագայի մասարվակացի արի ուկ է մի սանգարիշզ է, դաջրիլի դախոցի լեբի, նու ես ախալի ճարի մոդիս, ասեպտուկատ առաշեշին է բուլեբի, Երդի ծնակ կոնդա ձմա ուդա վերգամայի գեն է, էրասի զավ։ Կադար չի, կադար չա։ Դավաճ էդ է, տակ ծավետ է տեղատկու եպս է։ Այս է շեգիցլիատ իսականատխոմ է, դիվերսի է գաղակետոտ, հավարի այս է թիկ աշկուրած է գամագրդետ, ադաց հախլոսիքն է բա նտկու է բիասաղ է բիր, անիսրեբի, իմաս ամաս պարի արշվելիս, ամիս իմաս, Так. А, паника, паника. Ара, ридура, мегобребо. Паника айциос, а ехат нахе паника шен, отхикаци. Давагдет. Սիլե, արա ուշավս,
ება რა ხდება? დავაპაუზოთ. ჩართოთ კამერა. ესენი ისე ვაგდგანან? ჩვენი ძირითადი ძალა. აქ ვაფშე არავინ აღარ არის, მე მგონდო. ესენი მოაყენეს. უი, აქ რამდენები დგანან, ბიჭო. ესენი ამას იცავენ, ხო, რა თქმა უნდა. ამათ ხოცავთ ახლა ჩვენ აქედან. არა, იქ რამდენები არიან? ო რაღაც უნდა ძალიან იმას ავქნათ რა. აქედან სხვაგან ვერსად ვერ გადავალთ, საქმე იმაში არის. ეგრე უშად გამოიწია ბიჭო, ტანმა უგრძნო ეთყობა. იმასაც თანმა უგრძნო. მაგრამ ეხლა ვეღარ უგრძნო. ეხლა სხვა რამე უგრძნო. სხვა თანმა. მეთოდურად ვანადგურებთ, მეგობრებო. ჩვენთვის თავარია შევაშინოთ. რო გაიქცნენ, უნდა გაიქცნენ. ყველას ვერ დავხოცავთ, მაგრამ უნდა გავაქციოთ ბევრი. 122 კაცი არის კიდე ამათიანი. სად იყო ჩამჯდარი? ურდღელმა თქვა, ჩირგში ვზივარ, ვერ ვინ მოვა ჩემზე დაო, გავიხედე სერზე დაო. ფოტონიზის ცხენზე დაო. წინ აბაგაი მოუძღვის დაგეშილი ჩემზე დაო. შვენიერია ძმაო, რა ვქნა? ესმის აბაგაის თემა და რა ქნას? იცის ძმაო, რაც უნდა ქნას. ესე გაზარდეს ოჯახში. ო, ახალი საზარბაზნე ხორცი მირბის. დავაი, დავაი ბიჭებო, დავაი, დავაი, დავაი. ო. მიდი. ო, ვიღაცამ რაღაცა მესროლა, ეგ კაპანი გაადინა კენდელს. так. ეგ არის. так. ხა 39 კაც. მოგწონთ ბიჭებო, დაწერეთ ალბათ ესეთი მეთოდი აუცილებლად. უჰ. ვინ დამინახა? საიდან დამინახა?
А, ეს ყტარია, კაცო. Раз верчи. Опа, ой, твоеби агара мак, цавети. Шеватхеле, хо ицი, უკვე რაღაც ამოდიან აქ. Упро ისეთი საქმეები აქვს. შვიდა იძინეთ კბილა ნანინა ძო დაიძრა გაიქცა ხალხი დავაი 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 ეგრე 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 მიდი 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 ნახე რამ ხელა ჯგუფი გავაქციეთ ბიჭო კაც მიყევით რას იკლავთ თავს წადით ვინც გაიქცება ცოცხლებს დავტოვებთ. როგორ დამინახა იმან რომ ვუმიზნებდი მოტრიალდა ჩემსკენ ეგრევეტო. ოპა. ეს რა ხმლის ამოღების ხმები მესმის. ვიმე მხომ არ მიხქარა და ო აი აქედან ვიღაცა აპირებს მე მგონი ე დავაი ეგრე რა რას ელოდებით ამდენი ხანი დავაი დავაი და გაიქცას უყველა, გაიქცა. 1-2-ის მიყოლებით, აბა. 4-ის კიდე ახალი ჯარი. так а морбиан ხო თუ არ მორბიან მეგაც ეგრე იძინე მშვიდა იძინე კარგად ა, გაქცევი ზრუ არ არის. მე მგონი ერთი გაიქცა. ჰე. კარგი იყო. ზრიხცები მესურიან. შვილები სხვა მესმის. ა, კიდე მორბიში ჯარი. А, მოვიდნენ ბიჭები. На, на, ни, на. Опа, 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 опа. ეგრე. კარგი იყო. აი, როჩე მაინც ბლომათ არიან რა. იმენა ვერ დავა ცოტავე რა.
აზრი არა აქვს, აქ ვერც ჩახვალე ხარ რომ გააღო კარები და რამე. მე აზ ოპა, მოსულა აქ ტიპი. ჩაო. Так, короче, ак. Исэти темаро, кацишвили агар модис. Сди, ехла кареби гавахо. Так. Чаус! Короче, буду ехать ещё к нат. Сержант, you're on come up. Короче, ყველა თვითონი იმას აკრან, ჯარებმა უკვე თვითონ გადაწყვიტონ რა უნდა გააკეთონ რა. აი რამდენი ხანი ყავდა იმას ავკნა ახლა აქ მე. ძიო წამოვიდნენ ბიჭები. Не солис гадалтенне, блядь. Так. Эгре. Всё, წამოვიდნენ ჩვენი ბიჭები იერიშზე, ჩვენი ერალურია. Давай, твичеба, давай, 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 давай. За кацмендили яри. Эхлау цди икит гадавиде да. О, ногандия. Мне цди эхла акитат цавиде. Сад гамурбиан ихла эсени. Так, эс мокута. Карги иго. Эсац карги иго. Всё, аба гайгацоп да кацшвили вер дайчерс эхла амас. Эгари. Наба. Эгари. Всё, давехмаребит эхла ჩვენ ბიჭებს აქედან.
Грация игры. Ухо-хо-хо, акрамбовечим. Уайми. Эй-эй-эй. Мыться, аркачество. Все, а мы увидим, что не бьет до нас. Эгари. Все, айрес, а короче, а вигет. Aba. Всё. Кей батони. Что-то могу имата на данакаргеби, маграм расизо. Давай, давай. Цин, бичебо, цин. Ой, мег. А когда саварды не ебать. Есть, садам дгара, камдени хани. Ale by čo gujke, to jest by čo? Sio, egari. Co kolega čo nebi arian. Давай, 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 гадит, бичево, гадит, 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 давай, давай, давай. Pause on everyone! Короче, сукуэла. Kill them all! Так хочет сукуэла. Чавал мега вагиб, карибс манамды. Дарча киде вирме, давай шем одит. Все, рука за яра вина гара, али практикула дарчен или. Там от хензе ше уйдет. Давай, сухолай, находцев. А, все, мовигет. Садай малый не синий, або сады гайкцыны. Садай цакет, коба. Окей. Могли это асексикации дагуэ губа, отхну за утки дагуэ тира, имат ма сама сорму за тхутмэти дакаргис, астус да хути дачерили, аст тхутмэти гаек цат. Карги ше деги, по принципу, ше тит хан сулак ерогам нэг зелебина, ше и леба аргады ма виконно ше тевазе, киде накле винда накарги гуэхэ не бодам. Мара нуравич, ся агар муди удэн да, угэн заан дит хан сгзэлде бодам. Видео цкай дидихан нияни гамо вида, мега брэба, мара имедия,
მოგეწონება. Так, ეხლა რა ხდება? ახლა ამ 1-6 ორში დამატებული არის ის ფუნქცია. უკვე გითხარი თუ არა, მახსოვს, მაგრამ როდესაც ალყას მოიგებ, მე რე გადადიან დამცველები ციდონ ციხესიმაგრეში და იქ ადგილობრივ იცავენ. ანუ ცოტა რაოდენობა არის და თუ თავარი გმირი არ არის დაჭრილი და 40% აქვს თუ 20% მაინც აქვს ციტოცხლის შეუძლია თვითონაც მონაწილეობა და ნუ ჩვენ ახლა მე დამჭერეს და ამიტომ რაკი ჩვენი გმირი არ არის პროსტა კამერით ნახოთ როგორ მოხდება იერიში უკვე თვითონ შეგნით ციხეში ანუ დარჩენილ ერთი მუჭა ხალხს როგორ გავანადგურებთ ახლა იქნება ერთი წამით ოპა აი შემოვარდნენ ჩვენი გიჟები აი გაიჭედა მოიცა 26 იგინი არიან 19 ჩვენ აი აბა გაიცახარი კაროჩე გაჟუჟეს ჩვენ 19 კაცი შემოვიდა ჩვენები და 20 ჩო ეგ არის ბიჭებო მოვიგეთ ესაც ჩო ეს ეს ტყვე ჩავიგდეთ ნამეებსაცა წავიყვანთ რა თქმა უნდა. გავყიდი მერე პროსტა პირდაპირ. და რაც შეეხება ლუტებს, ლუტი. საჭმელს რაც შეეხება ყველაფერი ავიღოთ. ცხენებს რაც შეეხება ცხენები რა თქმა უნდა ავიღოთ. ესენი არ მინდა. და აქ ეხლა ეს ციტლი რა არის ეს თავზე აქტიურობას და იარაღს ყრი ანუ არმიგა ხო შენ ჯარისკაცებს ემატებათ რაღაც ქულები ანუ აი როგორც მოკლესაც რო რაღაც ქულები ემატებათ ხო ისევე არის ამის დროსაც ამიტომ ჩვენ აქ შეგვიძლია პროსტა სანამ არ გათეთდება ეს ციტელი და წერი ხო ავიღოთ რაღაცა ნივთები გასაყიდად და უშოთ მე რე всё так აი შეიძლება ავიღოთ რაც ძვირია ავიღოთ გავყიდით მე რესაც შეიძლება ავიღოთ აჰა და დანარჩენი 45000 დაეწერება თამათ ჩვენ ჯარისკაცებს დაკაჩავების პონტში ну აგვეუნება რომ გავძარცოთ პროსტა დავანგრიოთ და გამოვიჩინოთ გულისხმიერება და მოკლედ გინდაო თუ არა რომ შენი იყოს ესა კი რა თქმა უნდა მინდა აბას ფისი ხო არ იქნება ბიჭო ნუ გადამრიეთ всё ჩვენი არის ახლა ეს ყველაფერი ატანაშენიები გამიფუჭდა ვიღაცებთან სკრეტაა დლა რატო გამიფუჭ არ გამიფუჭდა პირიქით ულუჩილა მეთქი გამიფუჭდა ოკეი მოკლედ ქალაქი ავიღეთ მეგობრებო დანარჩენს კიდე შემდეგ ვიდეოებში შემოგთავაზებთ აბა ეხლა თქვენ იცით მე და გამიშობები თქვენ ლაიქები მიდი მოდივა რამე გააზიარეთ ვიდეო და ერთმანეთს შემოგთავაზებთ შემდეგ ვიდეოში და ასე შემდეგ აბა ჰედა აბა ჰო ჩაო გამიშობებით მაგრად